საღამში დაგვისწერი და მადლობა მოგზენებისთვის. საღამში. ფოტოზე მინდა ძირითადად გელაპარაკოთ, მაგრამ ამ ინფორმაციას ესე ადვილად ვერ გაუშვებთ. როგორ უნდა დააფინანსოს ბიზნესმენი შულმა რამე, როდესაც ყველაფერი დაყადაღებულია? თუ არსებობს კიდე რაღაც გზები დარჩა. ეს ისეთი ცინიზმია და ისეთი სიცრუე და ისეთი უპასუხისგებლობა რურუას განცხადებაში, რომ ამაზე პასუხის გაცემაც მე ვფიქრობ არ ღირს, იმიტომ რომ იმ ტოტალური მართლა დაყადაღებების ფონზე, როდესაც ყველა და ყველაფერს მე მგონი ახლა უკვე ცოცხალ არსებებზე გადავლენ და დაიწყებენ უკვე ადამიანების დაყადაღებას, ამ ფონზე საერთოდ როგორ შეიძლება საუბარი იმაზე, რომ ბიზნეს ევანიშვილმა შეწყვიტა რომელიმე პროექტის დაფინანსება. პირიქით, სამწუხაროდ ყველა იმ ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული საქმის ბოლომდე მიყვანა შეუშალეს ხელი, რომელიც სწორედ ჩვენი კულტურის და ჩვენი ხელოვნების და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი სფეროების. მე მაინტერესებს პრინციპში თუ შეუძლია, აი როგორ ყველაფერი ცოცხალდება, როგორ შეიძლება იურიდიულად მოახერხოს ბიზნეს ევანიშვილმა შეწყვიტა არ შეწყვიტა, გაბრაზდა და არ გაბრაზდა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ იურიდიულად თუ აქვს შესაძლებელი, ბანკი დაყადაღებულია, ქართი ჯგუფი დაყადაღებულია, სამშენებლო კომპანიები დაყადაღებულია, ანუ პრაქტიკულად რჩება, რომ მან ესეთი შავი ქეში უნდა მიუტანოს რურუას, რომ მან გააგრძელოს. არა, ფიზიკურად ამის შესაძლებლობა ბიზნეს ევანიშვილს არ დაუტოვა დღეს ხელისუფლება. ით უფრო რომ ნებისმიერი ის ქველმოქმედება და სიკეთე, რომელსაც ის აკეთებდა აქამდე წლების განმავლობაში, დღეს გამოცხადებულია როგორც ამომრჩევლის მოსყიდვა. ამბიტარებაში, როდესაც ათ რესურსი და სივრცე აღარ დარჩა, რომლის საშუალებითაც შესაძლებელი იქნება იმ ქველმოქმედების გაგრძელება, ამ ფონზე ამ განცხადების გაკეთება რურუას მხრიდან, რომ ბიზნეს ევანიშვილმა შეწყვიტა უსაფუძვლოდ, რა თქმა უნდა, სიცრუეა და რა თქმა უნდა, ეს არის ნუ ახლა ცინიზმი. მით უფრო როდესაც მართლაც მზაობა იყო გამოთქმული ბატონი ბიზნეს მხრიდან, რომ ის მზად იყო ნებისმიერი პროექტი ბოლომდე მიეყვანა, რომელიც მართლაც ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა და ჩვენ ხალხს, და აბსოლუტურად არაფერი კავშირი არ ჰქონდა პოლიტიკურ პროცესთან. ეგა თქვენ პირველად არ მონაწილეობთ არჩევნებში? ეს პროცესი უფრო რთულია თუ წინა? აი ამ თვალსაზრისით ხელისუფლების ქმედებებიდან გამომდინარე, უფრო რთულია და უფრო საპასუხისგებლო. ამით არ ვაკნინებ იმ პროცესს, როდესაც არჩევნების ეტაპი იყო, ეს არის 2008-2009 წლები, მაგრამ ეს არის ძალიან საპასუხისგებლო ეტაპი, იმიტომ რომ აი 200-ზე მეტი სოფელი მოვიარე ბოლორი თვის განმავლობაში ჩემს მეგობრებთან და თანამებრძოლებთან ერთად, და ასეთი მოლოდინი ერთად თამოყრილი რაღაცა, აი თითქოს ბოლო იმედივით რომ არის რაღაცა ესე აკუმულირებული, ესეთი განსაკუთრებული მობილიზება ჩვენი ხალხის და ასეთი იმედი მე არ მინახავს არასდროს. თქვენ ხართ ახლა ბოლო იმედი ფოთელების? არა, მე ხეთან უკნას რომ მე ვიყო ბოლო იმედი ფოთელების, მაგრამ მე ნამდვილად ვიქნები თითოეული ფოთელის დამცველი პარლამენტში. აბსოლუტურად მჯერა, მე მადლობას უხდი ქართული ოცნების ლიდერს ბიზნეს ევანიშვილს ამ დიდინდობისთვის. ფოთი განსაკუთრებული ქალაქია, ის ერთდროულად აი სამეგრელოსაც განასახიერებს და მთლიან საქართველოსაც, იმდენად საინტერესო და რაღაცა ერთგვარად მსგავსებასაც ვხედავ ჩემ თავში, იმიტომ რომ სამეგრელოში დაბადებული გაზრდილი ვარ. მე ეგეთ რაღაცა გურიისკენაც მქონდა ნახევარი ჩემი ესეთი და დედის მხარე გურიისკენ იყო და იქაც ვისდებოდი, და ფოთში მყავს ძალიან დიდი წრე და ჩვენი ფესვები. თქვენი არჩევანია ფოთი ეგა თუ ეს კოალიციონ განაცხადა? მე როგორც მაინც ნაძალადებში შარშენა იყო წინა არჩევნებში, ფაქტორს სულ 3 ხმა დაგაკლდა, 4 ხმა ეს ერთეულებზე იყო ლაპარაკი და ველოდი რომ წელს ესეც იყო, თუმცა ბოლო ეტაპზე სტრატეგია კოალიციის იყო, კოალიციის სტრატეგია შეიცვალა და მე ვფიქრობ სწორი გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ რეგიონებში სადაც განსაკუთრებით საჭიროა ჩვენი ბრძოლა და ჩვენი მხარდაჭერა რეგიონის მოსახლეობისთვის, და ესეთი ერთ-ერთი პრიორიტეტული არის სამეგრელო, ყველა ეს ადამიანი ვინც მზად არის ამ ბრძოლაში, რომ სწორედ რეგიონებში იბრძოლოს, მიემართება სწორედ იქეთკენ, და მე ვფიქრობ სწორია სტრატეგია. ამიტომ როდესაც დადგა საკითხი, რომ დღეს იქ უფრო საჭირო ვარ სამეგრელოში მე, მიუხედავად იმისა, რომ ნაძალადევის ამომრჩეველი ჩემთვის არის მართლაც განსაკუთრებული, იმიტომ რომ დიდინდობა გამომიცხადეს მე მასში, 20000-ზე მეტი ხმა მივიღე,
Mă picrop rot rezalim, ce de bis amegrelos, ce am smegobrut anertat, imitor ce am domi vehmarot, amegrelos, musahleobas, rom gauzlos, imzetul ăsta, eror, somn sa cheli supleba, e ca hoțile. Pot iar aris clasicului samegrelos, ce izlibe. Corect, suprogan sa cu tot. Tau se buri. Anu sa cartolo și tu, realul bășu, că tu ram din nimic calachia, de poti martlat calachia. Poti caripcia. Calachia, calacatul, ce a picrebuli, calacatul, așa ne muri, de calaculi tipist hovreba, mi diski de asta. Pirueli, ძალიან კარგად შევისწავლე ფოთის დღევანდელი მდგომარეობა. Da, ძალიან კარგმა ჯგუფმა იმუშავა ჩვენთან ერთად ქართული ოცნების ფორმატში ადგილობრივმა ფოთის წარმომადგენლებმა, რომლებიც ძალიან კარგად ცნობენ ფოთის ისტორიას და დღეს აჭირდება ფოთს და ძალიან საინტერესო ხედვა გორჩება. Აი რა არის პრობლემები, რა დაინახა. Ხა რამდენიმე რამეს ჩამოვთვლი, ხა რამდენიც ფოთს აქ უზარმაზ არის ძალიან დიდი რესურსი თავისი მდებარეობის და თავისი შესაძლებლობების გათვალისწინებით. Ჩვენ ფიქრობთ, რომ სულაც მოკლე დროში შესაძლებელია თუ სწორი დაგეგმარება მოხდება ქალაქის ინფრასტრუქტურის რეალურად მოწესრიგებით, ეს ეხება წყალმომარაგებას, რომლის პრობლემა ფოთს არ უნდა ქონდეს მართლაც, ეს არის მართლაც ცირცხვილი, გზებს და მთლიანად აი ამ სანაპირო ზოლის მოწესრიგებას, იმიტომ რომ ტურისტული თვალსაზრისით ეს არის უნიკალური მართლაც და არა მხოლოდ იმით, რომ ევროპაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ინტერმოდელური სისტემა, სადაც ერთდროულად არის სახმელო თუ საზღვაო საჰაერო სარკინიგზო გადასიტვები. გარდა ამისა, ბევრი სხვა რესურსი აქვს ფოთს. Infrastructura არის ძა პირველ რიგში მოსაწესრიგებელი, რომელიც გულისხმობს გზების, წყალმომარაგების სისტემას და მთელი ამ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას. Ეგ რა ზუსტად ხო საუბრობთ? მეორე, მე მესმის, რომ საქართველოსი ეს არის ხოლმე მოლოდინი მაჟორიტარი დეპუტატების გამო, მაგრამ პრინციპში ეს ადგილობრივი თვითმმართველობის, ადგილობრივი რეალური თვითმმართველობის შესაძლებლობა თუ არ შეიქმნა ფოთში მათ შორის, ისე როგორც ყველგან არის ეს პრობლემა. ბუნებრივია ეს პრობლემა ვერ მოწესრიგდება, იმიტომ რომ ბიუჯეტი, რომელიც ნახეთ, აბსოლუტურად გაუგებრად არის გადანაწილებული. ბიუჯეტი სწორედ ისე უნდა განაწილდეს, რომ ისეთ სივრცეები, რომელიც იძლევა კორუფციული სქემების შექმნის შესაძლებლობას, გამოირიცხოს. რეალური თვითმმართველობა, დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს და თავად განსაზღვროს ფოთმა, როგორი ტიპის ბიუჯეტი ჭირდება, რა არის მისთვის პრიორიტეტი, როგორ უნდა განაწილდეს იგი. ამის შემდგომ შესაძლებელია აბსოლუტურად ყველა იმ პრობლემის მოგვარება, რომელიც იგივე სოციალურ მხარეს ეხება. Იქ ძალიან ბევრი ისეთი საკვანძო ობიექტია, მაგრამ ძალიან დაბალი ხელფასებია. Უმუშევრობის პრობლემა ბუნებრივია ფოთშიც არის, ისე როგორც ყველგან, მაგრამ რაც არის დასაქმებულთა რაოდენობა, ძალიან დაბალია ხელფასები, ძალიან მოუწესრიგებელია შრომის დაცვის თვალსაზრისით დასაქმებულთა მდგომარეობა. ძალიან სერიოზული პრობლემებია ჯანდაცვის კუთხით აქაც. ახალგაზრდობისთვის არ არსებობს არანაირი რაღაც სპეციალური პროგრამები, რომელთაც შესაძლებელია მაგალითად კულტურული და ესეთ ისტორიული წარსულის მქონე ქალაქი თავაზობდეს მათ ისეთ ტიპის შესაძლებლობას, რომ დაკავდნენ იქ და არ იყოს ესეთი გადინება. Ძალიან ბევრი რამ შეიძლება ძალიან სწრაფად გადაწყდეს იმის შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლების პოლიტიკური ნება ექნება და მისცემდა შესაძლებლობას, რომ ფოთისთვის მიენიჭებინა განსაკუთრებული ქალაქის სტატუსი და ეს ეკონომიკური თავისუფალი ეკონომიკური ზონა არ ყოფილიყო დაპირება, იმიტომ რომ რეალურად ფოთის ბიუჯეტი, თუნდაც ის ბიუჯეტი, რომელიც დღეს ფოთს აქვს, სწორად დაგეგმისა და მიზნობრივად გამოყენების შემთხვევაში ბევრად უფრო სხვა სურათს მოგცემდა დღეს ფოთში. ესე მიტოვებული ქალაქი სხვათა შორის, მე არ ვიცი, მე ახსნა მაქვს ის, რომ ფოთი ყოველთვის ოპოზიციურად განწყობილი, კრიტიკულად განწყობილი იყო და ძალიან კარგად ჩანდა ეს ბოლო პერიოდის არჩევნებში. ესე იგი, პოლიტიკური ნიშნით დაიჭერდნენ. როგორც გურია. Ის აი როდესაც საკაშობა თქვა, რომ მე გურულებს არ დავეხმარები, იმიტომ რომ ისინი მე ხმას არ მაძლევენ, მე მაქვს განცდა, რომ ფოთის მიმართაც მისი დამოკიდებულება სწორედ ამით აიხსნება. ხო, ბოლო ხანს იყო დიდი შეპირებები აეროპორტის გახსნის და ხო, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. არცეთი დაპირება, რომელიც ფოთის მიმართ ჩვენ გვახსოვს, არ არის არცეთი შესრულებული. აი თავისუფალი ეკონომიკური ზონის იდეა არსებობს კიდე ფოთში. არსებობს, თუმცა ეს არ უნდა იყოს
este ce e la prazeb. Холод, а мы с чердебута будем привел про пасхуйские блобитмоки дебада, и с этой хели суплеби с опнада, отвело привел, мы твит мартоло, и с этой системой чем укаливаем. Омели там еще сазда было бас мисцем, да. Схвата шорис, ай бизнес из котхитат, да, поцак, с канса котребули, еще сазда было бам, бизнес из прометат гантарепс. Сайту цашуало, цире бизнес хуарар селов сектам. Трия контролирабаде бизнес, а контролирабаде хали суплеби с кланебис мир. Ескеме би ძალიან კარგად ჩანს. Აი შეუერაღებელი თვალითაც კი. Თუ ამის შესაძლებლობა გაჩდება და გაჩდება მე დარწმუნებული ვარ ეს ოქტომბრის არჩევნების შემდგომ რომ ფოც მიეცეს თვითონ თვით განვითარების შესაძლებლობა იმ რესურსების გამოყენებით რომელიც ჯერ არ გამოყენებულა მაგრამ რეზერვების საშუალებით არსებობს და განსაკუთრებით თუ ჩვენ მას ცოტათი მაინც მივეხმარები და ინვესტიციებისთვის შევქმნით საინტერესო პირობებს და რეალურად მივცემთ შესაძლებლობას რომ განვითარდეს თვითმართველობის რეალური თვითმართველობის პირობებში ფოთი მართლა ძალიან მალე იქნება განსაკუთრებული სტატუსის ქალაქი. პრინციპში რაზეც არ უნდა წავიდეს, საუბარი ყოველთვის მიდის ადგილობრივი თვითმართველობის განვითარებაზე. ეს არის თავი. ხადია ხა. ამასთან დაკავშირებით ცოტა რომ გავაფართოვოთ ახლა ჩვენი საუბრის არეალი. რა აქვს დაგეგმილი ამასთან დაკავშირებით ქართულოს თემას? თუ აქვს რაიმე გეგმა, პირადად ახლა თქვა მე ვთვლი რომ თქვა არჩევითობა ყველა დონეზე არის სიკეთე, მიუხედავად იმისა ვის აირჩევენი. Nu am nimeni nu mi-e ciun pasul cu zgheblul ăsta, avem tarcevan, se tunde sami tu, nu știu, vorbim. Bolul slema, goce, nero, sacartul lușii, am nu smai zna mai insi, aruce, nu har, scheli sunt pleba, bolul ce-mi spui. Vela da nici nulia, teli verticali da nici nulia. Tu când tu apire, sami și. Pe espolte cu rineba, ciun, am talien dit cură treba sutrun, dus hoșor talien sa interesă prezentația, otvit martuel obișcupis. Realuri tvit martuel obișcareșe, percerti regioni, percerti calaki. Ვერ გამართება წელში ვერცერთი სოფელი რომელსაც უნდა ყავდეს აი თუნდაც პატარა სოფლები რომლებიც ჩვენ მოვიარეთ მათ შორის დასავლეთ საქართველოში ვერ დადგება ფეხზე თუ მას არ ეყოლება არჩეული თვითონ არჩეული მართველი გონიერი ბძენი იმ საჭირო Arău, știi, modi este tocat. Adamian Romulis, hai da să aici de bai în regiune. Se ha, pot sunt, am zis, și să-ți rebloba, Romulis, ați crela periaus. Ai bza resurse arsebo, Romulis, ați ubraut, unde sunt orat gamu ca neba, unde muci în ahule, Adamian taci cupi sataveși, realuri tweet martuelo, baru dagegmos pe uget ist orat, heli și autru stavat psire de sașolo business is canuitarebas, შრომის პირობები შექმნას და დაცვის გარანტიები შეიქმნას, სამართლიანობის განცდა დაუბრუნო და სულ რამდენიმე წელიწადში გახდება ფოთი მართლაც აი არა მარტო საქართველოში განსაკუთრებული სტატუსის ქალაქი. თავისი მდებარეობით, იმიტომ ეს ევროპისა და აზიის გასაყარზეა, თავისი მდებარეობით გახდება ევროპაში ერთ-ერთი უნიკალური ტურიზმის თვალსაზრისით, ბევრი სხვა მდებარეობასთან ერთი პრობლემა, რომელიც მე ვთქვა ფოთელების განსვისი და ჩემი თვალითაც მინახავს. თანდათან ფოთს ფარავს ზღვა. კი. და ეს პრობლემა. აი თუ არის ეს პრობლემა, რაღაცნაირად გათვალისწინებთ. ხო, ეს თალკე რეგიონზე აშენებული დამბის ბრალია, რომელსაც ქვიშა აღარ ჩარო. ქვიშა ხა ეს რაღაც გეოლოგია უკვე, მაგრამ ფაქტი ფაქტია, რომ ფოთი თანდათან წყლით იფარება. Da, sanapiro zolis arețhvis problema dgas, da sva shoris amaze tsalke chvens kontseptsiashi romlis prezentatsias vapirebt chven tsats fotshi ukve davitsqebt shekhvedrebs mosakhleobasan, ai tsalke tavi dautmet, sakmo didi da motsulobitia ais natsili, soret romlis am saptkhebs itvalisinebs da gatvlia realurat ai rodsats ძალიან დიდია საფრთხე ზღვის შემოტევების დროს ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორიების დაკარგვის ძალიან საინტერესო მეცნიერები მუშაობდნენ აი ამ კონცეფციაზე რა ფორმით შეიძლება ამ საფრთხეების აცილება ჩვენ აი ჯგუფი რომელიც
ფორმირება ეხა ძალიან მალე დასრულდება და ჩემთან ერთად წამოვიდნენ ფოთში, იცხოვრებიან ჩემთან ერთად, დარჩებიან ქალაქში და მოსახლეობასთან ჩვენ დავიწყებთ ამ შეხვედრებს, ძალიან დეტალურად გავივლით ამ კონცეფციას და ძალიან საინტერესო იქნება, როგორი შემხვედრი პოზიცია ექნება ფოთის მოსახლეობას, იმიტომ რომ საბოლოოდ ეს კონცეფცია, რომელზედაც ჯუმეხამებ საუბრობდა, რომელიც პირველადი სახით მზად არის უკვე, რომ ჩვენ ფოთის ამომრჩევლებს გავაცნოთ, დასრულდება საბოლოოდ მხოლოდ მაშინ, როდესაც ის მხარდაჭერილი იქნება თვითონ მოსახლეობის მხრიდან. იმიტომ რომ ინტერაქტიული ბუნებრივია, მე არ მგონია სწორი იყოს, რომ ჩვენ მხოლოდ აი მზა რეცეპტებით უნდა ვისაუბროთ. მე ძალიან საინტერესოდ მეჩვენება ჩემი საარჩევნო კამპანიის ის ნაწილი, რომელიც გულისხმობს შეხვედრას თითოეულ ფოთელთან, თითოეულ მოსახლეობთან, თითოეულ მოსახლესთან, თითოეულ ადამიანთან, რომელსაც მითხრა მოხდეს. ძალიან მარტივად, ეხა ფოთი არ არის იმდენად დიდი სამწუხარო დღეს განსაკუთრებით, ესე კი ამბობენ 55000 სია დაახლოებით მოსახლეობა, მაგრამ არ არის რეალურად ამდენი და ამომრჩეველი კიდე უფრო ნაკლებია, ამიტომ მე არ გამიჭირდება რომ დარჩენილ ორ თვენახევარში ფოთის ნებისმიერ მოქალაქ მაცხოვრებელს და იქ ყოფ ადამიანს შევხვდე, პირადად მოусმინო და ეს პრობლემა მე საბოლოოდ ავსახე. ეგა მიუხედავად იმისა რომ ფოთი დღეს არ არის მდიდარი ქალაქი თქო მოსახლეობის თვალსაზრისით, მაინც ფოთი საკმაოდ პორტი პირველ რიგში საკმაოდ შემოსავლიანი დაწესებულებაა, ინსტიტუტია ესე ხო და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ხელისუფლება ადვილად არ დაგიწმობთ ფოთს, თუ იცით ვინ შეიძლება იყოს თქვენი მოწინააღმდეგე. სავარაუდოდ შესაძლებელია ეს იყოს ფოთის აკრებულოს წევრი ბიზნესმენი სარიშვილი, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ საუბრობენ რომ ეს იქნება ხელისუფლების კანდიდატი, შესაძლოა შეიცვალოს, არ ვიცი ამ მასშემდეგ რაც უკვე დასახელდა ქართული ოსნების კანდიდატი ვინ იქნება, მაშორდარი კანდიდატი, თუმცა არ აქვს ამას მნიშვნელობა პრინციპში. მე გულისხმობ რომ რთული პროცესი ეს არ იქნება, არ იქნება, ამის დაკარგვა პორტი, ბუნებრივია არის ერთი პორტი გვაქვს საქართველოში რეალურად, თუ ვიტყვით. გეთახმებით რომ ეს არ არის იოლი და სწორედ იმიტომ რომ რთულია, ამიტომაც იყო ეს ალბათ ეს გადაწყვეტილება ორ მხრივად მიღებული, როგორც კოალიციის მიერ და თავად კოალიციის ლიდერის მხრიდან, შესაბამისად მე ბუნებრივია მაშინვე მივიღე ეს წინადადება, მე სირთულეებს არ მიშინია გულწრფელად. კიდევ ერთი საკითხი არის ფოთს ეკუთვნის ალბათ ფოთთან პოლულების დასახლების გაჩენა. საკმაოდ დიდია. საკმაოდ დიდია და ამორჩეველთა დიდი რაოდენობა ისევ არის. დაახლოებით 8000 ადამიანი. თუმცა მე ვფიქრობ რომ მათთან ყველაზე მეტად ალბათ დღეს იულია ჩვენი მხრიდან საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანი, ესენი არიან ის ადამიანები, რომელთაც ძალიან დიდხანს ისმინეს დაპირებები ხელისუფლებისგან და რეალურად მათ არაფერი არ შეჭერდა. თუმცა ამბობენ რომ დევნილები მაინც ერთ-ერთი ისეთი რესურსია. აღარ არის ეს. ეს იყო ადრე, როდესაც ჯერ კიდევ არსებობდა მოლოდინი ხელისუფლების მიმართ, მაგრამ დღეს ასე არ არის. ხოთაშორის სამეგრელოში ძალიან საინტერესო მაჟორიტარი კანდიდატები არიან, დღეს იგივე დასახელდა ბატონი გურამოდიშარია. და ჩვენ ერთობლივი შეხვედრები გვექნება, მათ შორის დევნილებთან შემთხვევით არ ვახსენე ბატონი გურამე, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც მას და სხვა შორის კიდევ ყავს ჩვენ ქართულ ოცნებაში ჯგუფი არაჩვეულებრივი ადამიანები, ასევე დევნილები, რომლებიც წარმოადგენენ აფხაზეთის ინტელიგენციას და მუშაობენ დევნილებთან, ჩვენ ერთობლივად გვექნება ეს შეხვედრები და ძალიან საინტერესო იქნება სწორედ მათი განწყობების გადმოტანა უკვე კონკრეტულ გეგმებში. მე აბსოლუტურად მჯერა რომ ჩვენ შევცვლით ვითარება სამეგრელოში, ჩვენ მოსახლეობის მზაობას რომ უკეთეს საქართველოში იცხოვრონ, ამ მზაობას ჩვენ რეალიზებაც გავხდით და მე დარწმუნებული ვარ რომ ფოთის ოლქს ქართული ოცნება მოიგებს და მე დარწმუნებული ვარ ფოთის სამორჩეულების ხარდაჭერაში, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ფოთში მივდივარ ამ დღეებში, პირველი ჩასვლა მექნება უახლოეს დღეებში, იმიტომ რომ საორგანიზაციო საკითხები მინდა ძალიან სწრაფად მოვაგვარო და თვის ბოლოდან გადავალ ფოთში და ვიცხოვრებ სიამოვნებით ფოთელებთან ერთად. წარმოტებას გისურვებთ, თქო თილათ იყავით დიდი კოღოები ისე. არა უშავ. საში. ხო ეგუება ამდენი ხანი ხო უძლებს ამას ფოთის მოსახლეობა და ხა ორ თვე ნახევარი მეც მათთან ერთად გაუძლებ ამას. ჩვენ მეტ რამეს უნდა გაუძლოთ ვიდრე კოღოების შემოტევა. დიდი კოღოები უფრო ძნელად მოსაგერიებლები არიან ისინი, ვინც დიდი სიცხეს მსხვერპლი. ასე რომ ჩვენ ამ პრობლემებს ერთად მოვაგვარებთ და მე ძალიან დიდი სიხარულით მივდივარ ფოთში და დიდი მოლოდინი მაქვს იმისა რომ ჩვენ ყველანი ერთად ოქტომბერში გამიმართებ და ქართულ ოცნებას ავიხდეთ. წარმოთქმას გისურვებთ, დიდი მადლობა. ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუდიაში.